გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. დღეს გადაცემას გაუწყობთ ჩვენ მარიამ ტაკიძე და ლევან დევაძე. ივანეს კი მალე გამოჯანმრთელებას უსურვებთ, როგორც ხედავთ, პანდემია თავის კვალს ყოველ კვირაში შესამჩნევად გვატყობს. მოგესალმებით და მოკლედ გეტყვით იმ თემების შესახებ, რომელსაც დღეს შევეხებით. ჩვენი პირველი ჰეშტეგი იქნება შრომა პანდემიის პირობებში. სამედიცინო პერსონალი განსაკუთრებული დარტყმის ქვეშ აღმოჩნდა. ექთნები, ექიმები, ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც ყოველდღიურად იბრძვიან ჩვენი თანამოქალაქეების სიცოცხლის გადასარჩენად. გადაცემის მეორე ნაწილში ნამახვანის პროტესტის შესახებ მომზადებულ დოკუმენტურ ფილმს შემოგთავაზებთ. ჩვენ გადამღები ჯგუფი წყალტუბოს მუნიციპალიტეტს სტუმრობდა რამდენიმე დღით, შესაბამისად საკმაოდ მრავალფეროვანი და ყურადსაღები ამბები მოვაგროვეთ თქვენთვის მოსაყოლად. დღევანდელი გადაცემის დასკვნითი ნაწილის ჰეშტეგი იქნება სოციალური პოლიტიკა. ლევან ზურაბაშვილი და მასთან დაკავშირებული მოვლენები საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფში სხვადასხვა გვარად შეფასდა, შესაბამისად შევეცდებით, რომ მომხდარი ფაქტის სამართლებრივი და სოციალური ფაქტორები უფრო დეტალურად მიმოვიხილოთ. მაშასე დავიწყოთ იმით, რაც ახლა ამ ვითარებაში ბევრი ადამიანის ყურადღების მიღმართება შესაძლოა ყველა ჩვენგანს ჰქონდეს წარმოდგენილი, თუ რა სახის შრომა აწევთ ექიმებს, ექთნებს, ზოგადად სამედიცინო პერსონალს, მაგრამ სანამ უშუალოდ არ ვნახავთ ამ ყველაფერს კადრში აღბეჭდილს, მაინც რთულია სათანადოდ შეფასება. ალტერნატიულმა პროფკავშირმა სოლიდარობის ქსელმა 2019 წელს თბილისის მასშტაბით 10 სამედიცინო დაწესებულებაში ექთნების შრომითი პირობებით ამ მდგომარეობა შეისწავლა კვლევამ, რომელშიც 200 ექთანი მონაწილეობდა. ბევრი საინტერესო დეტალი აჩვენა. ნათია ქარჩილაძე მოგვიმზადა ამონარიდები შესაბამისი კვლევიდან და გაგაცნობთ რამდენიმე მათგანს. პირველი სლაიდით დავიწყოთ. პირველი მედდები ერთ-ერთი ყველაზე დაბალ ანაზღაურებადი სამუშაო ძალაა ქვეყანაში. გამოკითხულთა 84.6% ხელფასი 500 ლარზე ნაკლებია. შემდეგი გამოკითხულთა 100% არიღებს ზეგანაკვეთური სამუშაოსთვის ანაზღაურებას. შემდეგი სლაიდი, გამოკითხულთაგან არც ერთს აქვს შესვენების დადგენილი გრაფიკი. საინტერესოა, რომ 30.5% ვერ სარგებლობს შესაბამისი ანაზღაურებადი შვებულებით. ექთნების 87%-ს კი არ აქვს მოსასვენებელი ოთახი სამუშაო ადგილზე. 80%-ს არ მიუწვდება ხელის სასადილოზე. არც კერძო და არც სახელმწიფო დონეზე არ არსებობს სამედიცინო დაწესებულებებში დასაქმებულთა სამუშაოს სიმძიმისა და დატვირთვის შესახებ რეგულაცია. და ბოლოს სლაიდი, საშუალოდ 1 ექთანი ემსახურება 11 პაციენტს. როგორც ხედავთ, ექთნების რთული მდგომარეობა 2019 წელშიც კი ნათლად გამოჩნდა. კვლევაში წარმოიდგინეთ, როგორია მათი მდგომარეობა ახლა პანდემიის ფონზე, როდესაც თითოეული მათგანის პასუხისმგებლობა განუზომლად გაიზარდა. თუმცა ეს ყველაფერი მათ ფინანსურ და სოციალურ სტატუსზე რა გავლენას იქონიებს, ჯერჯერობით ბუნდოვანია. ნათია ქარჩილაძე ერთ-ერთი კლინიკის COVID რეანიმაციის ექთანს ესაუბრა იმ ყველაფერზე, რაც მისი ამჟამინდელი ცხოვრების შემადგენელია. ექთანი COVID სასტუმროში ცხოვრობს, ჩამოშორებულია ოჯახის წევრებს, ახლობელ ადამიანებს, თვეებია, რაც არ უნახავს შვილები. სულ რაღაც 5 დღის წინ კი მას COVID ვირუსით ძმა გარდაეცვალა. თუმცა მიუხედავად ამ ტრაგედიისა, ამ წუთებში აგრძელებს სხვა პაციენტების სიცოცხლის გადასარჩენად ბრძოლას. ძალიან დიდი მადლობა გვინდა გადაუხადოთ მას გაწეული ძალისხმევისთვის და იმისთვის, რომ ასეთ რთულ პირობებში ჩვენთან საუბრის ძალა მონახა. სიუჟეტის ფარგლებში გადავიღეთ კლინიკის COVID რეანიმაციული განყოფილება. შესაბამისად აღნიშნული ვიდეოს ნახვა არ არის რეკომენდებული მოზარდებისა და ბავშვებისთვის. გამარჯობათ, მე ვარ მადონა ტოლოკიძე, ვარ მედდა, მუშაობ რეანიმაციულ განყოფილებაში. ჩემი დილა იწყება სასტუმროში, ვემზადებით და გავდივარ პირდაპირ კლინიკაში. კლინიკაში მივდივართ, პირველ რიგში ვიმუშავებთ ხელს, ვემზადებით
და შევდივართ 12 საათიანი სამუშაო გრაფიკის შესასრულებლად. ჩვენი გრაფიკი არის მცოცავი გრაფიკი, შევდივართ დილის 9-ზე, გამოვდივართ საღამოს 9-ზე და შემდეგ სმენაში საღამოს 9-დან დილის 9-მდე. ძალიან რთულია გაუსაზლის დროს ასეთ რთულ პაციენტებთან მუშაობა. მთავარია იყო ფსიქოლოგიურად მყარად და მთავარია გიყვარდეს შენი საქმე. თუ ექთანს გიყვარს პაციენტი, ყველაფერი გამოგივა. პაციენტები ძირითადად რეანიმაციულ განყოფილებაში ყავს CPAP მართვაზე და მათთან კონტაქტი ურთიერთობა არის ძალიან რთული, იმიტომ რომ არიან საკმაოდ მძიმე პაციენტები, უჭირთ სუნთქვა და უშუალო კონტაქტში ჩვენთან ვერ შემოდიან, ისე როგორც საჭიროა. ჩვენ მაქსიმალურს ვაკეთებთ იმისთვის, რომ მათ ეს მძიმე ყოფა შეუმსუბუქოთ. ვცდილობთ დაუდგეთ გვერდით არა მხოლოდ მკურნალობით, არამედ ფსიქოლოგიური მომენტით. და მივიღოთ ისინი როგორც ჩვენი ოჯახის წევრები. ყველაზე მეტად მენატრება შვილები. და მათი სიყვარული და მათი მომავალი მე მაძლებინებს იმას, რომ ვიდგეთ ასე, როგორც გავართ და მათი მომავალი იყოს უფრო უკეთესი და ეს პანდემია იყოს ერთხელ და სამუდამოდ დამარცხებული. ყოველთვის გული მწყდებოდა იმაზე, რომ მედდა იყო ძალიან დაუფასებელი და ისეთი პროფესია, რომ ეხლა ვგრძნობ არამხოლოდ ხალხის მიმართ, არამედ კლინიკის, ექიმების, აი ყველა რაღაცნაირად ისე გვაფასებს, აი მართლა ექიმებზე წინ გვაყენებენ ხოლმე, რომ აი ჩვენ უფრო მეტი ურთიერთობა, უმეტი შეხება გვაქვს პაციენტებთან და მე მგონია, რომ ჩვენ უფრო დაფასებულები ვართ, ვიდრე აქამდე ვიყავით. საზოგადოებას ვეთყოდი იმას, რომ როგორც ჩვენ პერსონალი ვიკლებთ ყველაფერს და ვართ ოჯახებისგან შორს, მეგობრებისგან შორს, რამოდენიმე ხანი გაუძლონ, იყვნენ დისტანციურად, იყვნენ პირბადით და მოუფთხილდნენ ერთმანეთს. სახელმწიფოს მოუწოდებ იმას, რომ მედდის შრომა იყოს უფრო დაფასებული, ვიდრე ახლა არის. ყველაზე მეტად მენატრება ჩემი ოჯახი. ორი თვეა, რაც არ მინახია შვილები. საკმაოდ რთულია ექთნისთვის შვილებთან განშორება, მეუღლე, მეგობრებთან ურთიერთობა უკვე აღარ გვაქვს. მხოლოდ კლინიკა და სასტუმრო. მეტი ჩვენი ცხოვრება ჯერჯერობით გაჩერდა. სამწუხაროდ 31 ოქტომბერს დამიდასტურდა კოვიდი. ვიყავი 13 დღე კოვიდ სასტუმროში. ჩემი ძმა შეიქმნა ცუდად და ვერაფერ ვერ მომათავსე კლინიკაში. გამოვედი, ხელათვე დავაწვინეთ და 4 დღის განმავლობაში ის დავკარგე. დავკარგე ჩემს განყოფილებაში და ძალიან რთული იყო ეს ყველაფერი, რომ მე ისევი გამეგრძელებინა მუშაობა. საკმაოდ ფიქრობ, რომ ალბათ ძლიერი ვარ, იმიტომ რომ ჩემი ძმის დამარხვის დღესვე მე ვიყავი სმენაში. ვიდექი იმ პაციენტებთან, სადაც იყო ჩემი ძმა და სადაც მე მათ ვჭირდებოდი. აი მოუწოდებ აბსოლუტურად ყველას, რომ უფრო იყვნენ ფრთხილად, დაიჯერონ, რომ ეს პანდემია არსებობს.
და მე ვფიქრობ ერთიანი ძალებით ყველაფერი იქნება კარგი. ზოგადადაც და განსაკუთრებით ამ პირობებში, განსაკუთრებით ამ პირობებში არის დასაფასებელი ექიმების და ექთნების საქმიანობა. ჩვენ ხშირი შემთხვევაში გვირთულდება იმ რამდენიმე წუთიანი სიუჟეტის ხილვა, რასაც უყურებთ ხოლმე და წარმოიდგინე 24 საათის განმავლობაში, როცა ხარ COVID რეანიმაციის განყოფილებაში, რადგან რთული იქნება ეს მათთვის და დიდი მადლობა გადაუხადო თითოეულ ექიმს. ეს არის მათი ყოველდღიურობის ნაწილი, ლევან. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მათ ყოველდღიური შრომისთვის და თავდადებისთვის და ასევე ჯანმრთელობას ვუსურვებთ მათ აუცილებლად. ახლა კი შეგვიძლია გადავიდეთ შემდეგ ჰეშტეგზე, მაშინ როდესაც მთელი მსოფლიოს მასშტაბით მთავარი მოწოდებაა დარჩი სახლში, წალტუბოს მუნიციპალიტეტში, სოფელ ნამახვანში, უკვე თვეზე მეტია, რაც ადგილობრივი მოსახლეობა ღამეს მორიგეობით ათევს და ჰესის მშენებლობის წინააღმდეგ აქციებს არწყვეტს. სახლში დარჩენის ფუფუნება მათ არ აქვთ. ჩვენი გადამღები ჯგუფი წალტუბოს მუნიციპალიტეტს სტუმრობდა რამდენიმე დღით, შესაბამისად საკმაოდ მრავალფეროვანი და ყურადსაღები ამბები მოვაგროვეთ თქვენთვის მოსაყოლად. აქციის მონაწილეთა მოთხოვნა ერთი შეხედვით ძალიან მარტივია. მათ სურთ დარწმუნდნენ იმაში, რომ ჰესის მშენებლობა არ ემუქრება მათ ისტორიას, აწმყოს წინაპართა საფლავებს, ლოკალურ კლიმატს, მევენახეობასა და ყოველდღიურობას. სამწუხაროდ მსგავსი დოკუმენტაციის გაცნობის შესაძლებლობა ჯერჯერობით არ ქონიათ. ბუნდოვანია სახელმწიფოს რიტორიკაც. კოცონისა და ცეცხლის ფონზე მოქალაქეები ითხოვენ მშვიდი და უსაფრთხო ცხოვრების გაგრძელების შესაძლებლობას. გთავაზობთ გიორგი არობელიძის დოკუმენტურ ფილმს. ნამახვანის პროტესტი. მდინარე რიონზე ნამახვან ჰესის კასკადის მშენებლობის საკითხი უკვე დიდი ხანია, რაც ერთი მხრივ ადგილობრივი მოსახლეობის, ხოლო მეორე მხრივ გარემოს დაცვითი აქტივისტების წუხილის საგანია. 34 დღეა, რაც წყალტუბოს მუნიციპალიტეტში პროტესტის ცეცხლი პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობით არ ქრება. კარუები, კოცონი, უძილო ღამეები, მუდმივი მორიგეობა, ერთმანეთის გამხნევება. სწორედ ასეთ კალაპოტში მიედინება ადგილობრივების ცხოვრება თითქმის ერთი თვეა. ჯერჯერობით მიედინება რიონიც, მიედინება, თუმცა თუ ყველაფერი კომპანიის გეგმის მიხედვით გაგრძელდება, შიშობენ, რომ მალე აქ დიდი წყალუხვი მდინარის ნაცვლად დიდ საფრთხეს უფრო ექნება გზა გაყვალული. დაიწყეს ეს დამანგრეველი გესი და ხალხი გამოხატოთ პროტესტს აქ დგომით და შეწუხებული ვართ, რომ არ გაკეთდეს, არ გვინდა. დამანგრეველია, არაკანონიერად კეთდება. არ არის არაფერი დასკვნა, არაფერი ექსპერტიზა არ არსებობს. იწყებენ ახლა გესის კეთება, უნდა ფულები გაათეთრონ თუ იშოვონ ჯიბეები და ისკენონ და ჩვენ დაგვანგრიონ. მისცენ ორ-ორი კაპიკი დაურიგენ, ის ფულის მოყვარულია, იმათ აიღენ, მოლოდინში არიან კიდე რომ აიღონ და ტოვებენ ჭურსაც, ახსაც, ბეღელსაც, ნალიასაც, ყველაფერს ტოვებენ, ყიდიან. რა უნდა იყიდო, მეტი უკეთესი ლეჩხუ, ესე ლეჩხუმი არ იარსებებს, ეს რო გესი გაკეთეს. ყველაზე კაი სოფლები, ისტორიული მხარე, ლამაზი ბუნება, რა გინდა ზაფხულში ერთს რო გაივლი დატკბები, გზა არ გაგვიკეთეს, 30 წელწადია, გზა არ ღირსებია ლეჩხუმებს და ახლა ბომბს გვიდებენ, აგერ იმნაირს რო ესე წროწალეკავს, ელ იმერეს და თელ დასავლეს. ამაი რაღაცას გვიკეთებენ. ქვემო ნამახვან ჰესის მოსამზადებელი სამუშაოების განხორციელების ნებართვა 2019 წლის 22 აპრილს ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს მიერ გაიცა. აღნიშნული სააგენტო საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სტრუქტურული შემადგენელია. ნამახვან ჰესის კასკადის პროექტი მდინარე რიონზე ცაგერისა და წყალტუბოს მუნიციპალიტეტებს მოიცავს. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ კასკადის მშენებლობის საკითხი გასული ხელისუფლებების პერიოდშიც არსებობდა, თუმცა მოსახლეობის წინააღმდეგობის ფონზე მუდმივად ხერხდებოდა მისი შეჩერება. ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივას სპეციალისტები, ასევე აკადემიური წრის წარმომადგენლები, უფლებადაცვითი ორგანიზაციები სახელმწიფოს ადგილზე დაწყებული სამუშაოების შეჩერებისკენ მოუწოდებენ. მათივე შეფასებით მომსახურების გამწევმა კომპანიამ არ გაითვალისწინა მაცხოვრებელთა ინტერესები. არ ჩაატარა შესაბამისი წინარე კვლევები გარემოსა და კლიმატზე გავლენის შეფასების მიზნით და არ გაითვალისწინა სეისმური აქტივობის რისკი. დადო დასკვნა, რომ ჩვენთვის სასარგებლო, ჩვენთვის არა, სამშობლოსთვის სასარგებლო რა არის. კარგი, მე ჩვეულებრივი ადამიანი ვარ და გავიჭირებ სამშობლოს გულისთვის, ბევრი გამიჭირებია. მაგრამ სამშობლოსთვის რა იქნება სასარგებლო, ეს გვითხრა. დადო დასკვნა, თუ ბოროტული დასკვნა არა, რატო არ დებენ?
რო აი ამის მომტანია და ამის და სიკეთის მომტანია ხო ჩვენი სახელმწიფოსთვის თათონ მაშინეს დასკვნა და შეგავეცნობი ჩვენ გავაცნობთ ვინც აკავს შესაბამისი კომპეტენციის ადამიანები და იმის მიხედვით ვიჩერებთ და ვიმოქმედ ხვამლი პირველ თელ სოფლიოში უნიკალური მთა არის რომელიც თავისი ნიშნულობით თავისი ну гачимулия უკიდე გამოსიგძეზე რომელსაც გველეშაფს ხანას ამგავლებენ ამგავლებენ რომ ამირანი იქ იყო მიჯაჭული და რა ძალიან ბევრი ლეგენდები დადის რომელიც საერთოდ გამოუკლებია და როცა გამოკლება დაიწყეს და ჩირე ჯგუფები იყვლევენ ჩვენ წელთ აღრიცხვამდე მესამე საუკუნის კამათლები ნახეს რომელიც ქურუმებს ჰქონდათ და ქურუმების ნაცხურებია ну ამბობენ რომ სულ ქალაქია გამოუსაკულები ქვეშ რა ყამლის ქვეშ და ჯერ ვერავინ ვერ გამოიკვლია რა ჩვენ ყავს საქართველოს დევნილები ყველამ კარგად ვიცით. ჩვენც არ გვინდათ, აი, ჩვენი ნებით ან მაგათი ნებით კიდე ჩვენ კუთხეში ჩვენ გავხდეთ დევნილები. სად წავიდეთ? აი მე ვცხოვრობ სოფელში. ყველა ვცხოვრობ სოფელში, სოფლის მოსავლით ვცხოვრობ და ყველა ადამიანის შულები ვართ. ხო რაღაც ორ კაპიკს ჩვენი ნაშრომით ვიღებთ. აი ეს გესები რო გაკეთდება, ჩვენ შრომას აზრი არ ექნება. სად წავიდეთ? სახელმწიფო რაც მოგცემს, რაც გაგვიკეთებს. რა გავაკეთებთ? სოფლიო ბანკის 2018 წლის 22 თებერვლით დათარიღებულ ანგარიში ნათქვამია, რომ ნესკრას ჰიდროელექტროსადგურის, ნამახვანის ჰიდროელექტროსადგურების კასკადისა და კორომხეთის ჰიდროელექტროსადგურების მუშაობა ბიუჯეტს 1.2 მილიარდ ზარალს მოუტანს, რაც გამოწვეული იქნება ვალდებულებით შეიძინოს აღნიშნული სადგურების მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია. 22 ნოემბერს ნამახვან ხესის წინააღმდეგ მასშტაბური აქცია გამართა სოფელ ჟონეთში, სადაც ადგილობრივ მოსახლეობას მხარდაჭერა საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან ჩასულმა ადამიანმა გამოუცხადა. ჟონეთი ერთი დღით ისევ გადაიქცა ერთიანი, აქტიური და ორგანიზებული სოლიდარობის ცენტრად. გზავნილები არამხოლოდ წყალტუბოს მუნიციპალიტეტისთვის მოსალოდნელ, არამედ საერთო საფრთხეებთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ გაჟღერდა. მოხუც მამას ტოვებ 87 წლის ადამიანს სახლში მარტო დილით გამორბივარ აქ ვიან ღამემდე მორიგეობ აქ კოცონთან ერთადერთი მოთხოვნა გვაქვს მთელი თვის განმავლობაში კომპანიამ თავისი ტექნიკა გაიყვანოს მთლიანად ხეობიდან და შეწყდეს ეს სამშენებლო პროცესი ეგრეთ წოდებული სამშენებლო სინამდვილეში დამანგრეველი პროცესი და არც ერთ ხელისუფლებას არც დღევანდელს არც მომავალს აზრად არ მოუვიდეს რომ აქ ხესის მშენებლობა არის შესაძლებელი. გარდა იმისა, რომ აქ ბუნება ნადგურდება და ბუნებას ექნება პრობლემები, ან პრობლემა არის იმაში, რომ თვითონ სოფლიო ბანკი ან პირდაპირ იძახის, რომ ეს პროექტი არ არის მომგებიანი საქართველოსთვის, რა საქართველოს მოსახლეობისთვის. ანუ ჩვენ უნდა ვიხადოთ ელექტროენერგიის მაღალი ფასი, ანუ ეს გამოიწვევს ელექტროენერგიის გაძვირებას და მაღალი ფასი უნდა ვიხადოთ ელექტროენერგიის წლების განმავლობაში და თან პარალელურად უნდა ნადგურდებოდეს ჩვენი ბუნება. ესე კი არ არის აქ საუბარი, ეს არის რაღაცა ფულის საჭრელი მანქანა არის ვიღაცისთვის, რაღაცა უმცირესობისთვის, იმისთვის რომ ვიღაცამ უბრალოდ ბევრი ფული იშოვოს. სახელმწიფოს გავაგებინეთ, რომ ვართ ამ ადამიანებთან ბევრი ადამიანი კიდე, რომლებიც არ მივცემთ საშუალებას, რომ ესე მოსახლეობის გვერდის ავლით თურქულ კომპანიასთან გაფორმებული გაურკვეველი ხელშეკრულებით რაღაც უზარმაზარი ჰესი ააშენონ, რომელმაც შეიძლება რაღაც მომენტში დასფელი დასავლეთი წაშალოს საერთოდ. ეს მოსახლეობა დაარბიეს, ანუ არაფერი პასუხი არ იყო სახელმწიფოსგან, არც არავინ დალაპარაკებია საერთოდ, არც კერძო კომპანიიდან, არც სადა პირველ რიგში სახელმწიფოსგან. და პირ პასუხი რაც იყო სახელმწიფოსზე, იყო რომ ეს ხალხი გალახეს, დაარბიეს. სამწუხაროდ აი ეს არსებული სისტემა არ იძლევა სხვა ეროვნული საქმეების კეთების საშუალებას, ვინაიდან ეგ არის კაპიტალისტური ძირმომპალი სისტემა, ფულის პრიმატზე დამყარებული სისტემა და რა გზით იშოვიან ამ ფულს, რით გამდიდრდებიან, ფაქტიურად მნიშვნელობა არ აქვს. გვერთმევა სამშობლო, აღარ გვექნება ჩვენი ქვეყანა და ეს იქნება უდიდესი ტკივილი, მერე ვერ უშველით, უკვე გვიანი იქნება ექსინანო. ქუთაისში რო წახვალ რაღაცა ელემენტ ავლი პატარა კოტეჯი რო შენდება სახლი ხო იმას აწერია მე მგონი ყველამ ვიცით რომ მიხვალ რა გოშენდება რა პროექტი შენდება და თურმე ამხელა რაღაცას არ ბევ და არაფერი საფუთი არ გააჩნიათ ხალხო აძრებს ასუშვებით რასუშვებით ჩვენი ბაბუის ჩვენი ბებიის ჩვენი მამების ჩვენი მოსაყოლესი ხალხის საფლავებს წყაში უნდა დავმარხოთ
სად უნდა წავიდეთ? ჩვენ თუ მართმადებელი ხალხი ვართ, აღდომა სად მივიდეთ? წყლის ქვეშ მივიდეთ? როგორც ხედავთ, ჰესების მშენებლობის საკითხი სხვადასხვაგვარ უნდობლობასა და წუხილს აღძრავს. მოსახლეობა შიშობს, რომ შემორაგული მდინარე მათი წარსულის, აწმყოსა და მომავლის განადგურების მიზეზი გახდება. ბუნებრივია შის ბუნდოვანება, პასუხგაუცემელი კითხვები და სახელმწიფოს მხრიდან დაუსაბუთებელი რიტორიკაც ამძაფრებს. ადგილობრივ მოსახლეობას დასაკარგი ნამდვილად ბევრი აქვს და არავის სურს საუკუნეების განმავლობაში დაგროვილი ისტორია ერთ დღესაც თუნდაც შეგუბებულ და თუნდაც ელექტროენერგიის მომტან წყალს გაატანოს. ბიტკოინების ფერმები, რომლებიც უკვე სამი ვიცი რაც არის ესკოსაიცე დარეგისტრირებული და პრაქტიკულად ერთ-ერთი მათგანი, რომელიც არის მსხვილი ფერმა ბიტკოინების, მოიხმარს იმაზე მეტ ელექტროენერგიას, ვიდრე რუსთავის მეტალურგიული ქარხანა, რუსთავის აზოტი, ჰაიდელბერგ ცემენტი და RMG Gold-ი ერთად აღებული. ეს ოფიციალური მონაცემებია, ჩემი მეგონელი არ არის ESCO-ს საიტზე, შეგიძლია გადაამოწმოთ თქვენც. ანუ სამ მკითხვას, თუ კი სახელმწიფო გვეუბნება ამას, აი უნდა მეტი ელექტროენერგია გვჭირდება ჩვენ, ხომ? აი ეს არის ზუსტად გასათვალისწინებელი, სად მიდის და რაში გვჭირდება. გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტი, რომელიც ამ პროექტს თან ახლავს, აქ არ არის ფუნდამენტალური კვლევები მოცემული. ესენია ჰიდროლოგიური, სეისმური, გეოლოგიური და ასე შემდეგ. ანუ მნიშვნელოვანი ფუნდამენტი, რომელმაც უნდა აჩვენოს თვითონ შეიძლება თუ არა აქ ამ პროექტის განხორციელება. ჩვენ უბრალოდ სამართლიან გარემოში ვცხოვრობდეთ ეხა, ხო და ამ სამართლიანობის განცდა იყოს და რაღაც აქ კანონს ხალხი იცავდეს პირველ რიგში თვითონ ხელ ძალაუფლების მქონე მხარე არც აქ დგომა მოგვიწევდა ეხა და პრობლემაც არ იქნებოდა საერთოდ არაფერი. ანუ და როცა გვეგონა რომ აი ის განხილვა მაგალითად როცა ინვესტორს ვალდებულება აქვს სკრინინგის ეტაპი ქვია ამას და როცა უკვე შეხვედრები აქვს მოსახლეობასთან, ხო, უნდა შეხვდეს ხალხს და დაილაპარაკოს აუხსნას მათ შორის ამ პროექტის სიკეთეები არის თუ რაც არის ყველა მხარე, ხო? და მოусმინოს ასევე მოსახლეობას და იქიდან დასმულ კითხვებს ადეკვატური პასუხი გასცეს. ამას ითვალისწინებს თვითონ კანონმდებლობა. და პირველად, ანუ ჩვენ ურთიერთობაში დაირღვა ზუსტად აქ ეს კანონი, იმიტომ რომ შევხვდით ჩვენ ერთმანეთს და ის კითხვები, რაც ჩვენგან ისმოდა, მათ პასუხები არ გასცეს და უკვე შემდეგ და შემდეგ, როცა მოუთხოვეთ, რომ აი, კაი, შეიძლება ერთ ჯერზე არ გადაწყდეს ეს ყველაფერი, ხო, საუბრის დროს, მაგრამ როცა უკვე ვიტყვით, რომ მოდი კიდე შევხვდეთ, უკვე უნდა მოხვიდე მომზადებული, ხო? თუ მე მაგრამ ეს ათქმელი, მეც მომზადებული უნდა მოვიდე. მაგრამ ეს პრობლემა იყო ზუსტად, რომ ამ ხალხმა პირდაპირ იარლიკებით, ასე თქო, იარლიკების გზით წავიდნენ და ის რომ აი ჩვენ უბრალოდ ვიღაცა მხარე ვიყავით, დაინტერესებული ასე შემდეგ და ინტრიგნულად ვსვამდით ამ კითხვებს ერთი სიტყვით. ჟონეთიდან 20 კილომეტრის დაშორებით სოფელი ტვიშია. ზუსტად ის ტვიში, რომელიც ასე განთქმული და სახელოვანია საკუთარი მევენახეობის კულტურით და უნიკალური გემოთი. კასკადის ერთი ნაწილი სწორედ ამ ტერიტორიაზე უნდა გავიდეს. გოჩანემსი წვერიძე ადგილობრივი მევენახეა. საკუთარ საქმიანობას ეტაპობრივად აფართოვებს. არც მოსავალს უჩივის და არც შემოსავალს. ყურძენსაც კარგი ფასი აქვს და მშრომასაც. თუმცა ცხოვრების მშვიდად გაგზელების მთავარ საფრთხეთ მისთვისაც დაგეგმილი კასკადის პროექტი წარმოადგენს. მრავლის მნახველს და დიდარი გამოცდილების მქონეს სხვა ხელისუფლებებიდანაც ახსოვს ამ ტერიტორიაზე ჰესის მშენებლობის პროცესები. მაგრამ სოფლისთვის საბედნიეროდ ჯერჯერობით წარმატებით არც ერთი მათგანი განხორციელებულა. ჩვენ ახლა ამ წუთში ვიმყოფებით ტვის, სოფელ ტვიში, სადაც უნდა გაგუდდეს, შეგუბდეს, კაშხალი უნდა გაკეთდეს. ამ ადგილს ქვია ისტორიულად ვერძის თავა, ასე დაარქვენ ჩვენმა უფროსმა თავობამ და უძახიან ვერძის თავას. აი ეს ტერიტორია სულ უნდა დაიტბოროს. ალპანამდე თითქმის ღვირის ასახოვია, ღვირის ღელას უძახიან, იქ იქამდე მიდის ეტბორება. იქ კიდე ერთი გესი, ალპანგესი ალბათ გეცოდინებას. და ამას რო შევეკითხეთ, რომ ამ წყალს რას უშვებით? მე რო შკაიში აგუბებ და არ კითხულობ, არც რამეს ვარგა ასაშენებლად ეს ადგილი არ ვარგა, არ კითხულობ არაფერს. ამ წყალს მაინც რას უშვებით? ვეკითხებით. ამ წყალსო ამოქოლავთო რა, ამოვაცემენტებთო იმას. სად უნდა წავიდეთ? ეს ამოძრუ ამოცემენტებენ, ამდენი დაწოლილი წყალი, ხვამილი დაწამოსული წყალი. შეიძლება ეგერ გამოგრიჯოს სხვა სოფელში, სხვასაც ჩავა გამოვიდეს, ხო? აბა საწავ, აბა ხო გაი გავა წყალი გაიბნევა იმაში. ახლა 53 წლისა ვარ და რაც მახსოვრობა მაქვს მისმერე გესის შენდება და არაშენებულა. კომუნისტებმა დაიწყენ
ერთ პერიოდი გეშიშენებლობა. აი გახედეთ იქ ტერიტორიას იპი ვაკეებია მაღლა და აი იქ იდგა უკვე ყველაფერი, ტრანსფორმატორები ედგას, ტრაქტორები, რა ვიცი, ძალიან ბევრი ტექნიკა. ეხლა რო ნამოხვანშია, ამაზე მეტი იყო ყველაფერი დაწყობილი და გაკეთებული. 2008-დან დაიწყო კიდევ შენებლობა, კიდევ რა, უნდათ გაკეთება და ისიც გააჩერენ, სააკაშვილისთვის გაჩერდა. დაიწყენ ახლა იქ დორხვის სოფელია, ხიდია და იქ ერთი კურდანი ამოიყვანეს. მაგრამ მეორე ამოყვანა ვეღარ ქრეს, რადგან გააჩერენ ფაქტიურად. 80-90% მოწინააღმდეგი ვარ სამგესის შენებლობაზე. ვის უნდა უნდოდეს? ტვიშ ახლა გესის შენებლობა. ასეთ სოფელს ვერსად ვერ ნახავს რა, ლეჩხუმის ხარეში. ყველაფერი მოდის, ვაშლებს ხალი, ადამი, კლიავი, ხურდენი ხო მოდის და მოდის და ძალიან დიდი ფასია. და ხალხი ბრუნდება და აშენებს და აკეთებს. ეხლა ამ წუთში ვიმყოფები ტვიშის გულში, სადაც ვენახებს ვაშენებს ტვიშელები და აი ახალ ვენახებს უყურებს. თქვენ რამდენი როგორი ვენახია? 4 წლის ვენახია, აი. ეხლა ასიცხო ვენახს, ახლა სადმე სხვაგან არ ვიცი რომ სადმე ნახოს. აი ტვიშის სოლიკაური ეს არის. მე 5 წელიწადშია და უკვე 2 წელია რაც მსხვერპლი არის. და მოდი ძალიან უნიკალური, ნახევრად კბილი ტვიშის სოლიკაური. ასეთი ნახევრად კბილი ღვინო სხვაგან არსად არ მოდის. ეს ჩვენ ვიყოფებით მიკროზონაა, ასეთი ტვიშის მარტო მიკროზონა. აი რომ გავცდეთ იქეთ, გავიდეთ 1-2 კილომეტრი, უკვე იქ ასეთი აღარ მოდის რა. აი ჩვენ ხარეში მოდის მარტო. ჩვენი შემოსავალია, სოფლის შემოსავალი, ყველა სოფელში დასაქმებულია მევენახეობით. ფასი კარგი აქვს, 6 ლარად იყიდება ტვიშის კილო ყურძენი. რო იქნება ახლა საშუალება და გვესოდინება, რომ ეს გესი არ აგვაქვს და არ იწება რაღაცა, არის მივამატებთ ვენახეს და არ გვინდა ამთავრობი, ჩვენ არაფერი დანარჩენი. ჩვენ თავს ჩვენ თვითონ მივხედავთ. განვითარების არა ვარ წინააღმდეგ, მაგრამ როგორია განვითარება, როცა ჩვენი სოფლები დაიცლება და მთელი ლეჩხუმი აღარ იარსებებს. მირანდა ჩხეტიანიც სოფელ ტვიშის მკვიდრია. თანასოფლელების მსგავსად ისიც მევენახეობითაა დაკავებული. მირანდას არა მხოლოდ მოჰყავს ყურძენი, არამედ ფლობს ღვინის წარმოების ტექნოლოგიასაც. ამ ოჯახში დამზადებული ღვინო უკვე წარმოდგენილია ამერიკულ ბაზარზე. ვენახის უნიკალურობამ და მისმა საბაზრო ფასმა არაერთი ახალგაზრდა დააბრუნა სოფელში. თითეული მათგანი ფიქრობს მეურნეობის განვითარებაზე. მომავლის დაგეგმვა ხესების დაგეგმილი მშენებლობების ფონზე კი განსაკუთრებით რთულია. 7-8 წელია უკვე რომ დავიწყეთ, 2012-2013 წლიდან დავიწყეთ ვაზის გაშენება. სანერგე მეურნეობაში დავიწყეთ სულთავიდან მუშაობა და იქედან აი ანაზღაურების სახით, ესე რომ ვთქვათ, წამოვიღე პირველად 300 ძილი ვაზი. და დავრგეთ 2013 წელს. მე თვითონ ჩემი დარგული ვაზი არის. შემდეგ ნელ-ნელა მივამატეთ და ამ ეტაპზე გვაქვს 700 ძილი ვაზი გაშენებული. უკვე მაქვს საკუთარი ვაზი სანერგე მეურნეობაც. გამომყავს ვაზის ჯიშებიც, მე თვითონაც შემიძლია და ვაკეთებ დანაყვნების პროცესს ცოტა რაოდენობით, მაგრამ მაინც უკვე ვაკეთებ. მომიყვანეს ამერიკელი იმპორტიორი, მეგობრებმა, რომელიც უშუალოდ დაინტერესებული იყო. ჩვენი ძირითადი მიმართულება არის მევენახეობის ნატურალური, აი ყოველგვარი შხამქიმიკატის და რაღაც ქიმიური ჩარევების გარეშე და აი ერთ-ერთი ნატურალისტი ამერიკელი იმპორტიორი. მოვიდა, აი გავხსენით ქვევრებიც ისეც ამაქვს სისტენაში თანამედროვეში და აი ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა ქვევრმა და იქედან მოყოლებული უკვე თებერვლის ბოლოდან რაღაც ნელ-ნელა ნაბიჯებით ეტაპ-ეტაპ გადაწყდა, რომ ჩემი გვინდა უნდა წაეღოთ და შემდეგ შეგვიშალა პანდემიამაც ხელი, რაღაც გარკვეული მიზეზები იყო და უკვე აი სადღაც ერთი კვირის წინ საბოლოოდ ყველა საბუთით შევაგროვეთ, ლაბორატორიული შემოწმებაც გავიარეთ და უკვე გამგზავრებული არიან ნიუ-იორკში. ჩემი გვინდა თუ ვიღაცამ ამერიკაში გაიტანა და ხვალდაზე კიდე აი სხვა ქვეყნებში და ევროპის ქვეყნებშიც გეგმავთ გატანას, მე დარწმუნებული ვარ, რომ აი მე თუ ის ხარისხი არ მექნა, რა ხარისხიც მაქვს ამ წუთას, მაშინ ჩემამდე არ მოვა ის იმპორტიორი. არანაირად არ დაინტერესდება, იმიტომ არის დაინტერესება აი ჩვენგანაც არ უნდა მცირე რაოდენობა იყოს, რომ რაღაც განსხვავებულია, განსაკუთრებულია და ეს განსაკუთრებულობა არის წარმოქმნილი აი ამ მიკროკლიმატიდან, ამ კლდეებიდან. და რავი, შაქრიანობაც აი ერთ-ერთი ღვინოა, რომელიც ერთადერთი ღვინოა აი სადესერტო ბუნებრივად ნახევრადკბილი დგება, თორე ჯიში არის ჩვეულებრივი სოლიგოური, იმერული ჯიში არის და ჩვენგან ამ ჩვენ მიწაზე ყველაზე ესეთი კარგი შეიქმნა და მოიწონა თავი.
გარემოსა და მიკროკლიმატზე გავლენის შეუსწავლებლობა, ეკოლოგიური საფრთხე, უნიკალური ჯიშების გადაშენების საშიშროება, მიგრაციის გაძლიერება, სეისმური აქტივობების რისკი. ეს ადგილობრივების მოლოდინების მცირე ნაკრებია. ბუნებრივი ამ მიმართულებით კითხვები სხვა ყველა ჩამოთვლილ ფაქტორთან ერთად ისევ ხელისუფლებას მიემართება. თუმცა არც ამ შემთხვევაშია ვითარება სახარბიელო. კითხვები არის, პასუხები არა. ეხა ვხედავთ, რომ მეზობელ სახელმწიფოებს შორის კონფლიქტში გულისხმობს სომხეთ-აზერბაიჯანს, მუქარები ისმოდა ერთმანეთის მისამართით, აი ამ ზუსტად ჰიდროელექტროსადგურზე და ატომურ ელექტროსადგურზე, რომ ერთმანეთის ასე ვთქვათ, დაარტყამდნენ ამას არაკეტო იერის განახორციელებდნენ, ხომ? ეს ტელევიზიით უყურა ამას უამრავმა ადამიანმა, იცის ამის შესახებ. ეხლა ჩვენ ბუნებრივია, აქაც სავსებით ლოგიკური კითხვა ისმის, ხო, ჩვენი ხელისუფლების მისამართით, რომ ჩვენ ვცხოვრობთ გეოპოლიტიკურად ისეთ არეალში, დაძაბულ სამეზობლოში, სადაც არ ვართ დაზღვეული იმის გამო, რომ რაღაც აქ დივერსიული აქტი განხორციელდეს, ბოლო-ბოლო ომიც აგერ ახლოწარსულში იყო, ხო? და ვინ არის დაზღვეული იმითი, რომ რაღაც აქ არ მოხდება ისეთი და იქ ქუთაისის თავზე, რომ 110-მეტრიანი სიმაღლის კაშხალი იქნება აღმართული ერთი პატარა დივერსიული აქტით, მთელ დასავლეთ საქართველოს არ წაშლის ვიღაცა. ამ ტიპის ხეობებში, სადაც ეს რაჭა, ლეჩხუმი, სვანეთი, აი პანკისი, გურია, ყველგან, ხო? ყველგან შენდება. სადაც ცხოვრობს ეს ძირძველი მოსახლეობა, სადაც არის ეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, სადაც არის ეს საფლავები წინაპრების, აი ეს ყველაფერი, აი ეს მთელი არეალი. ანუ ის, რომ სასწორზე იდება მეორე მხარეს ეს ყველაფერი და შენ ზუსტი დასაბუთება და მიზნობრიობა აქეთ არ გაქვს ამ ყველაფრის, ხო? მე ვფიქრობ, რომ უკვე ლაპარაკის არის ცოტა არასერიოზული. ამ შემდეგ, რაც ადგილობრივების პროტესტმა მედია საშუალებების ყურადღება მიიქცია, კომპანია ენკამ საგანგებო განცხადება გააორცევა. როგორც განცხადებაში ვკითხულობთ, მიმდინარე სამუშაოები კანონის სრული დაცვით მიმდინარეობს და არსებული ნებართვის საფუძველზე გრძელდება. განცხადებაში არაფერი ანათქვა იმაზე, თუ რატომ არ ხვდებიან კომპანიის წარმომადგენლები აქციის მონაწილეებს, რატომ არ პასუხობენ მათ კითხვებს, რატომ არ ითვალისწინებენ დაინტერესებული მოსახლეობის შეხედულებებსა და გულისტკივილს. განცხადება მხოლოდ ფორმალურ მხარეზე აპელირებით შემოიფარგლება და ყურადღების მიღმატოვებს სოციალურ-კულტურულ ფაქტორებს. გლობალური პანდემიის პირობებში, როდესაც მთავარი მოწოდება დარჩის ახლშია, ადამიანებისთვის პროტესტის გამოხატვის ერთადერთ გზად ცივი ღამეების ფონზე გარეთ გომაა დარჩენილი. ახლა ღამეა, ცივა, შონეთში განსაკუთრებით. სამორიგეო დარჩენილი ხალხისთვის შეშა სხვა სოფლებიდანაც მოაქვთ. შეშის შეძენის თანხას რიგ შემთხვევაში ხეობის გულშემატკივარი ემიგრანტები რიცხავენ. სამოქალაქო ზედამხედველობა აქ ღირსების საქმეა. მოსახლეობა იცავს იმას, რაც მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და ღირებულია. ჰესის კასკადი მათთვის საკუთარი ისტორიის, ბუნების, შრომისა და წინაპართა საფლავების წალეკვის ტოლფასია. უფრო მეტად ეს განცდა მაშინ ძაფრთება, როდესაც მარტო რჩებიან პრობლემების პირისპირ და სოლიდარობის გამოხატვისთვის ჩასული აქტივისტები სახლებს უბრუნდებიან. წინ ცივი ზამთარია. მაგრამ ამ ადამიანებს აქვთ კითხვები და ცხადია, სახელმწიფო ვალდებულია, რომ ამ კითხვებს გასცეს პასუხი. ძალიან მნიშვნელოვან საკითხზეა საუბარი, შენდება ხესი ადგილობრივი მოსახლეობისთვის, რომელმაც შეიძლება მათი ყოველდღიურობა შეცვალოს. მეტი კომუნიკაცია საჭირო და რა თქმა უნდა ვისურვებდი, რომ აი ასეთ ფაქტებს აღარ შევხვედროდეთ. ლევან, ისიც არის ფაქტი, რომ ბოლო წლების განმავლობაში საქართველოს სხვადასხვა რეგიონი მოიცვა ჰესების მშენებლობის პრაქტიკამ და ასევე ადამიანებისთვის კონკრეტულ რეგიონში უკვე თვალსაჩინოა ის შედეგი ყოველდღურად, რაც ჰესების მშენებლობამ განაპირობა კონკრეტულად მათთვის. ეს იყო მითა აღნიშნო, რა თქმა უნდა, სიუჟეტის უბრალოდ დოკუმენტური ფილმის ავტორების შრომაც მთელი დღის განმავლობაში იქ იყვნენ და ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ფილმი დაუტოვეს საზოგადოებას.
და ამ თემებს ბუნებრივია გავაგრძელებთ, ამ თემებზე მუშაობას ჩვენ ახლა კი უნდა დავუბრუნდეთ დღევანდელი გადაცემის დასკვნითი ნაწილის ჰეშტეგს. ჰეშტეგი არის სოციალური პოლიტიკა, ლევან ზურაბაშვილი და მასთან დაკავშირებული მოვლენები საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფში სხვადასხვაგვარად შეფასდა. შეგახსენებთ, ლევან ზურაბაშვილი მიმდინარე წლის 20 ნოემბერს ქალაქ თბილისში აკაკი წერეთლის გამზირზე მიკროსაფინანსო ორგანიზაციაში შეიჭრა. მის მიერ გაჟღერებული მოთხოვნები იყო შემდეგი: დაიწიოს მედიკამენტების ფასი მთელი ქვეყნის მასშტაბით, შემცირდეს სასესხო განაკვეთის პროცენტი საბანკო სესხებზე, აიკრძალოს აზარტული თამაშები ონლაინ და ფიზიკურ სივრცეში. ლევანის ამ მოთხოვნებს არაერთი ადამიანი იზიარებს, თუმცა იმ ქმედების შესახებ, რაც მან განახორციელა, შეფასებები მრავალგვარია. გურო იმნაძე, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის მართლმსაჯულების პროგრამის დირექტორია, ჩვენი Skype სტუმარი. გურო, მოგესალმებით. მოგესალმებით, გურო, მადლობა სტუმრობისთვის, ჩართვისთვის. საღამოშილობის. გურო, ლევან ზურაბაშვილის საქმის ირგვლივ უნდა ვისაუბროთ და ზოგადად არსებული სოციალური თუ პოლიტიკური კონტექსტის, ეკონომიკური კონტექსტის შესახებ. საქმე, რომელიც საკმაოდ რეზონანსული გამოდგა და ძალიან მწვავე დისკუსიის საგანი გახდა როგორც სოციალურ ქსელში, ასევე მის მიღმა. ერთის მხრივ, ლევან ზურაბაშვილის მიერ გაჟღერებული მოთხოვნები მხარდამჭერები გამოიჩინა, თუმცა მეორე მხრივ თავად ფაქტი ძალიან მკაცრად გააკრიტიკეს. თქვენ როგორ შეაფასებდით მიმდინარე დისკუსიებს და გამოხმაურებებს ამ მოვლენასთან დაკავშირებით? საღამოშვიდობის, მიესალმები თქვენს მაყურებელს. მე პირველ რიგში წინა სიუჟეტებში გაჟღერებულ თემებს მინდა გამოეხმაურო და ცალსახა სოლიდარობას უცხადებ. რა თქმა უნდა, ჩვენი სამედიცინო დარგის მუშაკებს დღეს სწორედ ამ ადამიანების ზურგზე და ძალიან დიდ მძიმე შრომაზე გადის თითოეული ჩვენგანის უსაფრთხოება და ჯანმრთელობა და ამიტომაც ცხადია ამ ადამიანების მიმართ, როგორც თითოეულ ჩვენგანს, პირველ რიგში ასევე სახელმწიფოს ძალიან ბევრი ვალდებულება აკისრია, რომ ჩვენი ექთნების, მედების, თუნდაც შრომითი პირობები იყოს ადეკვატურად უზრუნველყოფილი, ისევე როგორც კონკრეტულ რეგიონებში, სადაც მიმდინარეობს დიდი ჰესების მშენებლობა, აი ეს უსამართლო პრაქტიკები არ იყოს, რაც დღეს გვაქვს სამწუხაროდ ქვეყანაში, როცა ადგილობრივი მცხოვრებლების ინტერესები აბსოლუტურად უგულებელყოფილია და დიდი პოლიტიკური გადაწყვეტილებები მიიღება მხოლოდ იმ სუბიექტების სასარგებლოდ, ვისაც აქვს რეალური ფინანსური ძალაუფლება ამ ქვეყანაში. პრინციპში აი ამ პრობლემებს აირეკლავს რაღაცნაირად ლევან ზურაბაშვილის საქმეც, ხომ? ჩვენ შეიძლება ყველანი ვთანხმდებოდეთ, რომ ის კონკრეტული გამოხატვის ფორმა, რაც ამ ადამიანმა აირჩია, არ არის გამართლებული და ნებისმიერი ისეთი აქტი, რომელიც უდანაშაულო ადამიანებს გარშემო მყოფებს უქმნის თუნდაც მინიმალურ საფრთხეს, თუნდაც მათ მიმართ აჩენდეს რაღაცნაირად ფსიქოლოგიური ტანჯვის რისკებს, ნებისმიერი ესეთი ქმედება არის ცხადია გამომართლებელი, მიუღებელი, მაგრამ აქ არ უნდა დავუსვათ წერტილი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელია ჩვენ ყურადღება გავამახვილოთ და ვისაუბროთ იმ ზოგად კონტექსტზე, რომელიც ქვეყანაში არსებობს, ერთი და მეორე იმ ფაქტორებზე, რაც შეიძლება დანაშაულებს უწყობდეს ხელს. ამიტომაც ის მოთხოვნები, რაც ამ ადამიანმა გააჟღერა, არის ჩვენი მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილისთვის ადეკვატური კი არა, სამართლიანი და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი ახსნა სწორედ შეიძლება ეს იყოს, რატომაც ეს ადამიანი ამხელა მხარდაჭერას იმსახურებს დღეს ჩვენს მოსახლეობაში. გურო, გასაგებია, მინდა ერთ თემაზე გავამახვილო ყურადღება. როგორც ცნობილია, პროკურატურამ ლევან ზურაბაშვილს ძევლად ხელში ჩაგდების ფაქტზე წარუდგინა ბრალი. და თქვენ როგორც იურისტი ფაქტს როგორ შეაფასებთ? ცოტა ვრცელად რო ვისაუბროთ ამ თემაზე, ყოველივე რაც ტელეეკრანებიდან ვნახეთ, რა სახის დანაშაულთან გვაქვს საქმე უფრო კონკრეტულად რო? ხომ, პირველ რიგში მე ძალიან გამიჭირდება ამ ქმედების ზუსტ სამართლებრივი კვალიფიკაციაზე საუბარი, იმიტომ რომ მე იმ ინფორმაციას ვფლობ, რაც გაჟღერდა მედია საშუალებებში და რეალურად უფრო მეტი დეტალის წონა არის საჭირო იმისთვის, რომ ქმედების ზუსტ შეფასებაზე ვისაუბროთ სამართლებრივი თვალსაზრისით.
თუმცა ისე უნდა უკავიმეორო, რომ ცხადია, ეს ქმედება გაცდა, ვთქვათ, კანონიერი გამოხატვის ფორმებს და აშკარად შეიცავს დანაშაულის ნიშნებს და ამას თავად ლევან ზურაბაშვილიც არ უარყოფს და თვითონაც მე მგონი ხდება და პროცესზე პირველი წარდგენის ხდომაზე თავადაც ისაუბრა ამაზე, რომ ის მზად არის თუნდაც სასჯელის მოხდაზე, მაგრამ აუცილებელი არის, რომ წერტილი აქ არ დაისვას, და ისე ამას ვიმეორებ და ჩვენ რეალურად უნდა ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორი საჯაროდ ის წესრიგ გვაქვს ჩვენ, მაშინ როდესაც კრიტიკულად ძალიან ხისტად არის ჩვენი პოლიტიკური და მოსახლეობრივი განწყობები პოლარიზებული, მაშინ როდესაც ჩვენი მოსახლეობის და სოციალური ჯგუფების ძალიან ბევრი წუხილები აბსოლუტურად იგნორირებული არის და პირიქით ეს სოციალური ჩაგვრა, რაც დღევანდელ წესრიგს ახლავს თან, არის პრინციპში გაფორმებული როგორც ნორმალური, აი არსებული პოლიტიკური მდგომარეობის, აი ასეთ დროს ადამიანს აბსოლუტურად მოკლებული აქვს შესაძლებლობა, რომ მათი წუხილები გააჟღერონ საჯაროდ, რომ ისინი იყვნენ პოლიტიკის სუბიექტები და არა პირიქით რაღაცნაირად პოლიტიკური ძალაუფლების ობიექტები და ამ ძალის ობიექტები, როცა ძალიან წართმეული აქვს მათ გამოხატვის თავისუფლება, წართმეული აქვს შესაძლებლობები, რომ ისაუბრონ საკუთარ წუხილებზე, პრობლემებზე, გამოწვევებზე, მით უმეტეს, როდესაც აი ეს თი მწვავე და კრიტიკული არის ის პრობლემები, რაც დღეს ქვეყანაში არსებობს. იქნება ეს საზარდო ფაქტორები. აი დაიწყეთ ერთგვარად არსებულ სოციალურ თუ ეკონომიკურ კონტექსტზე საუბარი და უფრო დეტალურად რომ მიმოვიხილოთ, რას ფიქრობთ კონკრეტულად გაშხერებული მოთხოვნების შინაარსზე, რა გარემოებები გახდა ამ მოთხოვნების გაშხერების შემდეგ ჩვენთვის უფრო მეტად თვალსაჩინო. ხო, ნუ ჩემთვის და დარწმუნებული ვარ ჩვენი საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილისთვის ეს მოთხოვნები არ ყოფილა სიახლე და ეს პრობლემები, რაზეც ლევან ზურაბაშვილი საუბრობდა, არ არის ახალი ნამდვილად ეს პრობლემები. მაგრამ ცხადია, კიდევ ერთხელ უნდა მიექცეს ყურადღება ამ პრობლემებს, მაშინ როდესაც აბსოლუტურად დერეგულირებული არის ის თუნდაც აზარტული თამაშების საკითხი და ჩვენი მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილისთვის არის ეს პრობლემა, იგივე შეიძლება ითქვას მედიკამენტების ხელმისაწვდომობაზე, ხო? აი ეს პრობლემები რეალურად შეიძლება აწუხებდეს ჩვენი მოსახლეობის ძალიან ფართო სპექტს, მაგრამ ამ საკითხებზე საუბრობენ პრინციპში გამონაკლისი პოლიტიკური ძალები და თუნდაც ამ შემთხვევის დროს ჩვენ ნახეთ რაღაცნაირად ხუმრობით ნათქვამი, იგივე ლეიბორისტული პარტიის ლიდერისგან ხუმრობით ნათქვამი ფრაზა, ხო, რომ ამას ჩვენ ვითხოვთ, როცა ეს საკითხები და ეს პრობლემები მთლიან არასერიოზულად არის აღქმული ჩვენ საზოგადოებაში, ხო? ანუ მიუხედავად იმისა, რომ ეს პრობლემები არის ძალიან მწვავე, ჩვენს პოლიტიკურ დღესწესრიგში, აი პოლიტიკურ ველზე, ამ პრობლემებს აბსოლუტურად არ ექცევა ყურადღება, მთლიანად იგნორირებული არის, რაც რეალურად აჩვენებს კიდეც ამდენ წარმომადგენლობითი არის დღევანდელი პოლიტიკური ძალაუფლება ჩვენი მოსახლეობის. წინა საარჩევნო ერთ საკითხზე გავამახვილოთ პროგრესს ხოლმე და შემდეგ მოვუსმენთ თქვენს შეკითხვას. წინა საარჩევნოდაც ძალიან საინტერესო კვლევები დადო იგივე IRI-მ, როდესაც მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს აბსოლუტური გაუცხოება აქვს პოლიტიკური პარტიების მიმართ და ეს არ არის შემთხვევითი, ხომ? დღეს ჩვენი პოლიტიკური წამყვანი პოლიტიკური პარტიები საუბრობენ რეალურად იმ პრობლემებზე, რომლებიც შეიძლება საერთოდ არ აღელვებს ჩვენი მოსახლეობის ძალიან ფართო ფენებს და მათი რეალური წუხილები მთლიანად იგნორირებული არის აი ამ საჯარო დღესწესრიგიდან და სწორედ ამაზე უნდა ვსაუბრობდეთ დღეს. ვინ წარმოადგენს მოსახლეობის ფართო ფენების წუხილებს და ვის შეუძლია რომ აი ამ პრობლემების მოგვარებაზე იზრუნოს და იმუშაოს თუნდაც პარლამენტში ფორმალური რეფორმების გატარების გზით. გასაგებია. გურო, როგორც აღმოჩნდა ლევან ზურაბაშვილის მიერ გაჟღერებული მოთხოვნების ირგვლივ ადამიანების რაღაც გარკვეული ჯგუფი გაერთიანდა, ხო? გავიხსენოთ, შეგვიძლია ეს ფაქტი, რომ ლევანის დედისთვის თანხა შეგროვდა. აი ამგვარი სოლიდარობის ფაქტიც თავის მხრივ გახდა დისკუსიის საგანი. მიმდინარე დისკუსიაში ყველაზე ხშირად გამოყენებული ტერმინს ვიტყვი, ესაც დანაშაულის რომანტიზება, ხო? ძალიან დაგვამახსოვრდებოდა ეს სიტყვები. როგორ უპასუხებდით აი თქვენ ამას?
ხო, პირველ რიგში ნამდვილად უნდა ითქვას, რომ ეს საკმაოდ ფაქიზი საკითხი არის და ასეთ საკითხებზე მსჯელობის დროს ცხადია თითოეულ ჩვენგანს, როგორი პოზიციებიც არ უნდა გქონდეს და როგორი გულშემატკივრებიც არ უნდა ვიყოთ იმ მოთხოვნების, რომელსაც აჟღერებდა ლევონ ზურაბაშვილი, ცხადია გმართებს სიფრთხილე და პასუხისმგებლობა. თუმცა მე არ შემხვედრია და არ ვიცი შეიძლება უცდები, მაგრამ არ შემხვედრია პირდაპირი გამართლება რაიმე ფორმით ახალისება ამ ქმედების. ყველა ვინც თუნდაც ამ მოთხოვნებს ძალიან კაფიოდ და აშკარად უჭერდა მხარს, ცხადია ნებისმიერ შემთხვევაში სიფრთხილეს ვიჩენდა იმ უშუალოდ იმ აქტის მიმართ და იმ ქმედების მიმართ, რაც ლევონ ზურაბაშვილმა ჩაიდინა, ხომ? ამ საკითხებზე და თუნდაც დანაშაულის გამოწვევ მიზეზებზე საუბარი არავითარ შემთხვევაში არ უნდა ჩაითვალოს რაღაცის რომანტიზებად, მითუმეტეს რომ ჩვენ ამ ქმედებას ეგრევე წინასწარი შეფასები დავარქვათ ტერორიზმი და შემდეგ ვისაუბროთ უკვე ტერორიზმის რომანტიზებაზე. ესეთი მიდგომა პირდაპირ რაღაცნაირად ცენზურის რისკებს აჩენს და ცენზორობის ფუნქციას ძენს იმ ადამიანებს, რომლებიც საუბრობენ, რომ აი ამ საკითხებზე მსჯელობა არ შეიძლება. იმიტომ რომ ნებისმიერ საკითხზე თუკი ეს მსჯელობა არის რაციონალური, ფრთხილი და სამართლიანი, არავითარ შემთხვევაში ამას არ აქვს არ შეიძლება რაღაცის რომანტიზება გამოიწვიოს. პირიქით, იმ შემთხვევაში იქნება ძალადობა რომანტიზებული და ძალადობაც ახალისებული, თუკი ჩვენ არ ვისაუბრებთ აი მუსამართლო სტრუქტურული უსამართლობის წყაროებზე და საფუძვლებზე, რაც დღეს ჩვენს ქვეყანაში არის გაბატონებული. ამიტომაც მე მგონია, რომ ამ საკითხებზე მსჯელობა არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი და კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით თქვენ ამ საკითხზე საერთო დროის დათმობისთვის და ის კონკრეტული კამპანია უკვე რაც შეეხებოდა ლევან ზურაბაშვილის ოჯახისთვის მხარდაჭერის გამოხატვას, აქაც ადამიანი და ოჯახის წევრი, რომელიც ძალიან ძიმე ფინანსურ მდგომარეობაში არის დარჩენილი, აი ამის ასეთი ოჯახის მიმართ ფინანსური მხარდაჭერის გამოხატვა მე არ მესმის, რატომ შეიძლება ჩაითვალოს რაღაცის ახალისებად, რაღაცის რომანტიზებად, მითუმეტეს როცა თავად ლევანის და მისი ოჯახის წევრები ძალიან კარგად აცნობიერებენ იმ ქმედების კანონგარეშეობას და კანონსაწინააღმდეგოებას, რაც ჩაიდინა ლევონ ზურაბაშვილი. დიახ, და ბოლოს ერთგვარად შეჯამების სახით გვაინტერესებს, რას ფიქრობთ, როგორ შეიძლება გაგრძელდეს ლევან ზურაბაშვილის საქმე და ასევე როგორ ფიქრობთ, აი ამ პრეცედენტის შემდეგ რამდენად დადგება დღის საზოგადოებრივ თუ პოლიტიკურ დღის წესრიგში ის საკითხები და ის მოთხოვნები, რაც ლევან ზურაბაშვილმა გააჟღერა 20 ნოემბერს. ხომ, პირველ რიგში ზოგადად ტრაგედია არის ეს და ალბათ ეს ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ ტრაგედია არის ეს, როდესაც ადამიანი აი მსგავსი გზით ცდილობს საკუთარი წუხილების, საკუთარი პრობლემების დაფიქსირებას. ეს არის ტრაგედია პირველ რიგში ამ ადამიანისთვის და მთლიან საზოგადოებისთვის და ჩვენი პოლიტიკური კლასისთვის. სამწუხარო არის, რომ ამ ტრაგედიას არ აქვს აღიარება და რაღაცნაირად გაყოფილი არის ჩვენი საზოგადოება ორნაწილად, რომელიც ამ ტრაგედიას ბოლომდე კარგად ვერ ხედავს და ვერაცნობიერებს რამდენად ძიმე არის მდგომარეობა, რამდენად უსამართლო არის ჩვენი პოლიტიკური დღის წესრიგი. მე არ მაქვს სამწუხაროდ დიდი მოლოდინი იმასთან დაკავშირებით, რომ თუნდაც ასეთი მძიმე შემთხვევის შემდეგ ჩვენი პოლიტიკური ელიტა დაფიქრდება და უფრო სამართლიან თამაშის წესებზე იფიქრებს და ამ პრობლემების აღიარებას მაინც შეეძლება და მათ მოგვარებას რაღაც მინიმალური ფორმალური გზებით მაინც შეეძლება. სამწუხაროდ ასეთი მოლოდინი არ მაქვს და ასევე სამწუხაროდ სკეპტიკურად ვარ განწყობილი, რომ უშუალოდ ლევან ზურაბაშვილის სასამართლო პროცესი რაღაცნაირად წარიმართება ისე, რომ მისი უფლებები და მისი პოლიტიკური მოთხოვნები იყოს ადეკვატურად გათვალისწინებული. ერთადერთ ოპტიმიზმის საფუძველს აჩენს ის რეაქციები, რაც საზოგადოებას ჰქონდა ამ შემთხვევაში და ის რაღაცნაირად დიდი სოლიდარობა ამ საქმის და ამ მოთხოვნების მიმართ. და ალბათ მგონია, რომ ისევ სამოქალაქო ჯგუფების პირდაპირ ვალდებულება არის, რომ ამ საკითხებზე პირველ რიგში უფრო მეტი იმუშაონ, უფრო მეტი იშრომონ და ეს საკითხები აიძულონ უკვე პოლიტიკური ძალაუფლების და ბერკეტების მქონე სუბიექტები, რომ ეს საკითხები დადგეს დღის წესრიგში. იმიტომ რომ თვითონ ჩვენი პოლიტიკური კლასი არ არის მზად და არც ნება აქვთ, რომ აი ამ საკითხებს რაღაცნაირად ფუნდამენტური რეფორმებით უპასუხონ. დიდი მადლობა, გურო. მადლობა, რომ მიიღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. გურო იმნაძე, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის მართლმსაჯულების პროგრამის დირექტორი იყო ჩვენი Skype სტუმარი და ჩვენ შეგვიძლია უკვე დავამშვიდობოთ. ეს იყო დღეს ჩვენი ბოლო ჰეშტეგი. შევხვდებით ხუთშაბათ ზუსტად 19 საათზე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. ჯანმრთელობას გესურვებთ, რაც თავი. ნახვამდის.